გამარჯობა მეგობრებო, დღეს მინდა მოგიყვეთ იმ მანიპულაციის შესახებ, რომელიც იმედმა გამოაქვეყნა ტერმინი ქრისტიანოფობიის შესახებ. 2026 წლის 26 ივლისს იმედმა თავის პეიჯზე დადო ესეთი ქარდი, რომელშიც ძალიან მარტივად და უკონტექსტოდ წერია, რომ ევროპარლამენტმა თავის რეზოლუციაში პირველად მოიხსენია სიტყვა ქრისტიანოფობია. ეხლა ეს ნიუსი თავისთავად არის პოზიტიური ნიუსი, ხო? იმიტომ რომ ეგრევე მიხვდები ადამიანი, რომ ესე იგი ევროპარლამენტმა რაღაცა რეზოლუცია მიიღო, რომელშიც აღიარებს, რომ ქრისტიანები იდევნებიან. და თუ ხარ ადამიანი, რომელსაც ქრისტიანების ბედი და ქრისტიანობის ბედი გაწუხებს, ეს თავისთავად პოზიტიური ამბავი უნდა იყოს. მაგრამ ამას არანაირი კონტექსტი არ აქვს და ამ კონტექსტობამ სამწუხაროდ გამოიწვია ის, რომ ბევრი ადამიანი დაიბნა, იმიტომ რომ საზოგადოებრივი აზრი ისე არის შექმნილი თავად პროპაგანდისტული მანქანის მიმართ, რომ ეგრევე ნეგატივზე ფიქრობს ხალხი. და იქ კომენტარებში ერთმანეთსაც კი ეუბნებოდნენ ადამიანები, რომ ხალხო რა გჭირთ, დაფიქრდით ცოტა, ხალხის ნაწილი წუხდა იმაზე, რომ რანაირად აღიქვეს ეს ნიუსი არასწორად. მაგრამ ეს გამიზნული იყო, იმედმა იცოდა, რომ ესე უკონტექსტოდ დადებული ეს ტექსტი და ქარდი ესეთ რეაქციებს გამოიწვევდა. მე ვიდეოებიც ვნახე, რომელშიც ცოტა ესეთი კონსერვატორულად და ანტიევროპულად განწყობილი ადამიანები ლაპარაკობდნენ იმაზე, რომ ნახეთ რა ხდება ევროპაში, ქრისტიანოფობია დააკანონეს. ანუ აი ესე გადაითარგმნა ეს ნიუსი. ეხლა აი აქ მე მინდა აგიხსნათ მთელი ამ მანიპულაციის მექანიკა. დავიწყოთ იქიდან მეგობრებო, რომ რეზოლუცია, რომელზეც იმედი გვიყვება თავის ქარდზე, ევროპარლამენტმა მიიღო თებერვალში. 2026 წლის. მე შევედი ტელეიმედის ვებსაიტზე, რომ ენახა ამაზე თუ უდევთ რამე ნიუსი. და აღმოაჩინე 30 თუ 40 წამიანი კლიპი, რომელშიც ამბობენ, რომ აი ესეთი პოზიტიური ამბავი მართლაც მოხდა ევროპარლამენტში. მაგრამ ეხა უყურეთ რაში არის თემა. დავიწყოთ იქიდან, რომ მაგალითად გიორგი ქართველიშვილის ამბავი, რომელმაც დააფუძნა ქრისტიანობისა და რწმენისა და ეროვნული იდენტობის დაცვის ორგანიზაცია, ამ ნიუსს დაეთმო 4 წუთი. ხოლო ქრისტიანობა რომ დაიცვა ევროპარლამენტმა, მაგას დაეთმო 30 წამი. წყარო, რომელსაც იმედი ეყრდნობა ქრისტიანოფობიის ნიუსის გავრცელებაზე, არის ავსტრალიური საიტი, რომელსაც ქვია dailydeclarations.org.au. და ამ ვებსაიტზე თუ შეხვალთ, იქ ნახავთ, რომ ეს ნიუსი მარტშია გამოქვეყნებული, მეგობრებო. ანუ რეზოლუცია მიიღეს თებერვალში, მერე ავსტრალიულმა საიტმა ეს ნიუსი დადო მარტში და იმედმა ამ ნიუსის შესახებ ქარდი და 30 წამიანი სიუჟეტი მოამზადა 2026 წლის 26 ივლისს. და რატომ მოხდა ის იცით? იმიტომ რომ მეორე დღეს გამოვიდა შალვა პაპუაშვილი და განგვიცხადა ოფიციალურად ქართული ოცნების პოზიცია, როგორც პარლამენტის თავმჯდომარემ, რომ თურმე ევროკავშირში რად გვინდა შესვლა, იმიტომ რომ იქ დაგვაკარგვინებენ სუვერენიტეტს. ანუ აქამდე ხო გაცხადებული ის იყო, რომ ჩვენ სუვერენიტეტს ვიცავთ და ღირსებით ევროპისაკენ, მაგრამ ეხლა ოფიციალური პოზიცია არის ის, რომ ევროპაში საერთოდ რა გვინდა. ანუ აი ეს პოზიტიური ნიუსი ისე შეფუთა იმედმა და ისე მიაწოდა თავის მაყურებელს და ოცნების ამომრჩეველს, რომ ხალხში შექმნა ნეგატიური განწყობა ევროპის მიმართ და მე ამას ზედ დააშენეს პაპუაშვილის განცხადება. ვინც იმედის პროპაგანდისტული მანქანის შესახებ და ქოცების ტყუილების შესახებ იცის, იმისთვის ყველაფერი ცხადია ისედაც, მაგრამ აი, როდესაც ხარ იმედის მაყურებელი და ოცნების ამომრჩეველი თუ შუაშისტი ადამიანი, აი ამას რომ დაინახავ, ხო უნდა მიხვდე, რომ ესე იგი რამდენად უტვინო გონი ხარ აი ამ პროპაგანდისტულ მანქანას, რომ ესეთ მანიპულაციას აკეთებს და როგორც ცდილობს რომ მოგატყუოს და როგორც ცდილობს რომ განგაწყოს ყველანაირად ნეგატიურად. იმიტომ რომ აი მაგალითად იგივე გიორგი ქართველიშვილის ქარდზე ნახეთ რამხელა ტექსტები წერია. ვიღაცა ბექა ჩხაიძეს მიერ გამოქვეყნებულ რაღაცა სტატუსებს ნახეთ რამხელა ტექსტიანი ქარდები მიუძღვნა იმედმა. ანუ ადამიანებს, რომელსაც მართლა აწუხებთ ქრისტიანობა და რწმენის დაცვა, იმათვის ხო ძალიან მნიშვნელოვანი ნიუსია იდეაში, რომ ევროპარლამენტმა მიიღო ტერმინი, რომლითაც აღიარებს იმას, რომ ქრისტიანები იდევნებიან. ეს ხო პოზიტიური, ცალსახად პოზიტიური მოვლენა არის, თუ ხარ ადამიანი, რომელსაც აწუხებს რწმენისა და ქრისტიანობის დაცვა. მაგრამ აი ეს თემაც კი გამოიყენეს იმისთვის, რომ ნეგატიურად განგაწყონ ევროპის მიმართ. აი ამდენად არ გცემთ პატივს ოცნება
და იმედი, როგორც შუაშისტებს, ასევე თავიანთ ამომრჩეველსა და მაყურებელს. აი ეს არის თემა.